Ratom damala, tavdasis utsqebam informatsia kveqnistvis umnishnelovanesi samkhedro tsrtnis shesakheb. Samkhedro stavleba sakhelzodabit mtkitsesuli qovelzliurat chertebuli shtatebis egidit tardeba da mashin NATO-sa da evrokavshiris tsevri kveqnebi igeben monatsileobas. Tsels tsrtnebis datsqebis shesakheb informatsia gasaidumloebuli iqo burjuladzis utsqebamis mkholod mas shemdeg gamoakveqna rats sakitkhit tavari arxi daindereda. Gakhsnis tseremonias arestreboda arts tavdasis ministri da arts ofitsialuri pirebi khelisuflebidan. Guga mai suradze mușaobs temaze da isakhla pirdapir etershi guertdeba guga ritxnis tavdasis saministro samkhedro stavlebaze informatsiis damalvas. Tavdasis saministro sakutar versiebshi airia chven kitkhobtan dakavshirebit mat konkretuli pasukhi arkonda chven am sakitkhis mokloba dilidan davisqat radgan bunebrevia es informatsia mudam aris rom 2011 tselis shemdeg tkitsesulis stavleba qovelzlot tardeboda kveqanashi da shesabamisat tselsats unda chatarebuli qo amiton gadavtsqidet rom informatsia gadagvezustebina tavdasis saministrostan romelmats dagvidas რომ ნამდვილად იყვნენ ჯარისკაცები ჩამოსული, თუმცა თავიდან გვითხრეს, რომ გახსნის ცერემონია არ გამართულა. Შემდგომ ეს ინფორმაცია გადავამოწმეთ უშუალოდ უცხოურ ლინკებზე, უცხოურ საიტებზე, სადაც ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის ვიზუალური ინფორმაციის დისტრიბუციის ცენტრის მიერ გავრცელებული ფოტოები მოიპოვეთ. Ამ გრაფიკას თუ შეიძლება რომ ვაჩვენოთ, ეს გრაფიკა მაყურებელს, ეს არის ნომერ პირველი გრაფიკა. აი აქ ზუსტად ხატი და არის სურათი გამოტანილი, თუ როგორ გავრცელდა ეს ყველაფერი. Ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების ასე ვთქვათ, პრეს ცენტრი, რომელმაც ზუსტად გაავრცელა ის, რომ კწანისის პოლიგონზე უკვე შეიკრიბნენ ჯარისკაცები და ოფიციალურად ჩატარდა გახსნითი ცერემონიალი, რომელსაც არ დაესწრო მინისტრი ჯუმანშერ ბურჭულაძე, არც რომელიმე მაღალი თანამდებობის მქონე პირი, მხოლოდ იმყოფებოდა მინისტრის მოადგილე გრიგოლ გიორგაძე. და ამ ყველა ეს ფოტოებიც გაავრცელა თავად სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების პრეს სამსახურმა, და ეს ფოტოებიც შეგვიძლია ვნახოთ, სადაც მეორე გრაფიკა არის აქ, სადაც მინისტრი ჩანს. Ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენ ვცდილობდით გადამოწმებას იმ ინფორმაციის, თუ რატომ არ იყო არსად გავრცელებული ინფორმაცია, რომ Agile Spirit-ის მტკიცესულის სუნები საქართველოში დაიწყო. ჩვენ ბუნებრივია ვცდილობდით, რომ გვეჩვენებინა მაყურებლისთვის ყველა ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომ თავდაცვის სამინისტრო მალავდა ამ ინფორმაციას და ის მართლაც ასე მოხდა 3 საათის შემდეგ, მაშინ როდესაც ჩვენ ვარკვევდით ამას, ხოლო მერე გამოქვეყნდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გახსნა ნამდვილად ჩატარდა, თუმცა ამ დრომდე სოციალურ ქსელ Facebook-ზე არანაირი ინფორმაცია არ არის. შეხება საიტი 15 საათის და 17 წუთის მონაცემებით იყო სრულიად ცარიელი. აი თქვენ ვესად ვერ ნახავთ ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას რამდენიმე წუთში. მას შემდეგ რაც მთავარი არხი დაინტერესდა, მხოლოდ ამის შემდეგ გამოუქვეყნა თავდაცვის სამინისტრომ ინფორმაცია მტკიცესულის სწავლების გახსნის შესახებ. თუმცა შემდგომ რა თქმა უნდა მთავარი არხი იქნება სამიზნე დეზინფორმაციის გავრცელებაში. ჩვენ გეტყვით იმას, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი წვრთნა ქვეყნისთვის, რადგან თავდაცვის სამინისტრომ უარი თქვა ნატოს ეგიდით გამართულ წვრთნაზე დეფენდერ 23-ზე, მაშინ მინისტრმა ჯუანშერ ბურჭულაძე მახსნა, რომ ეს წვნებზე უარი, იმიტომ თქვენს რომ სალოჯისტიკო ხარჯები იყო ძალიან დიდი. ამის შემდეგ მინისტრ შეახსენეს, რომ ნატო ფარავდა ამ ხარჯებს, და ამის შემდეგ მინისტრმა შეასწორა მისი ნათქვამი, თქვა, რომ მაქსიმალურად კონცენტრირებული იქნებიან Agile Spirit-ზე, იმ წვრთნებზე, რომელიც ამ წუთებში უნდა დაიწყოს უკვე ვაზიანისა და ვაზიანის პოლიგონზე. თუმცა როგორც ჩანს, მინისტრისთვის ეს ძალიან უმნიშვნელო გამოდგა, რადგან მინისტრი თავად არ იმყოფებოდა. ჩვენ ბუნებრივი კითხვები დაუსვით ქართული ოცნების წარმომადგენლებს, ოპოზიციასაც. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პირიქით ისინი ძალიან კარგად თანამშრომლობენ და ამას დასამალი არაფერი არა. სავარაუდოდ მათი თქმით ეს იყო ორმხრივი შეთანხმება და მეორე მხარის გამო არ გაასაჯაროვეს, მაშინ როდესაც მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების არმიის პრეს სამსახურმა ის დილის 10 საათზე გაასაჯაროვა და საერთოდ ბუნებრივი აღარანაირი ორმხრივი შეთანხმება აღარ არსებობდა. ისინი სავარაუდოდ მალავდნენ, ოპოზიცია კი ამ ყველაფერს ხსნის იმით, რომ ისინი უმალავენ საზოგადოებას, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში მათი უმიგინდათ პროპაგანდა ჩამონგრეული იქნებოდა. Პირველ რიგში უნდა იცოდეთ, რომ მსგავსი საკითხების და გადაწყვეტილების მიღება ხდება ორმხრივად, ორმხრივად შეთანხმების გარეშე, ამიტომ ცხადია, ეს არის ორმხრივი გადაწყვეტილება, რაზეც მე ცხადია არ მიმაჩნია მიზანში ზონფრად, რომ ცალმხრივად ისაუბრო. თქვენ არ ფიქრობთ, რომ შემთხვევაში სწორედაც საქართველოს ხელისუფლებიდან მოდიოდა დიდი ალბათობით, იმიტომ რომ ის ყოველთვის ერიდება, რომ გააღიზიანოს რუსეთი და ამ ნაწილში ეს საუბარი ოპოზიცია სწორედ ამაზე მიანიშნა? მე ფიქრობ, რომ აი ეს პროპაგანდაც არის ძალიან არასწორი და უარგუმენტო. პირველ რიგში, რატომ
იმიტომ რომ თქვენ საუბრობთ ხელისუფლებაზე, რომელმაც რუსეთს ყველა საერთაშორისო სასამართლო მოუგო, სადაც კი შეხვდა. აქ არაფერი დასამალი არ არის, ეს საზოგადოებისთვის ისედაც ცნობილია და ჩვენ ამის შესახებ ინფორმაციას მაქსიმალურად ვაწვდით. ამიტომ გარდა იმისა, რომ ეხა რა დეტალებზე იყო საუბარი, ვერ გეტყვით, მთავარი კომპონენტი რა არის? წვრთნები ჩატარდა, სხვა წვრთნებიც იგეგმება, ეს წვრთნები როგორც წელს, ასევე შემდეგ წელსაც ჩატარდება და შესაბამისად ჩვენ კიდევ ერთხელ ამით ხალხს უსვავთ, ისევე როგორც ჩვენ, ასევე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები, რომ ჩვენ თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხებში გვაქვს ძალიან მაღალი დონის თანამშრომლობა, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზგასმული არის, როდესაც მსგავსი წვრთნები ერთობლივად ტარდება. აბსოლუტურად სისულელია იმის ვარაუდი, რომ რუსებს რამე დაუმალეს, რა თქმა უნდა. კამში ყველაფერი ძალიან კარგად იციან, ამას უმალავენ საკუთარ საზოგადოებას და პირველ რიგში მიგესალმები იმას, რომ თვითონ სწავლება ტარდება, იმიტომ რომ ჩვენ ბოლოს სწავლებაში, რომელიც უმნიშვნელოვანესი იყო ნატოს კუთხით, საქართველო მონაწილეობა არ მიიღო, მაგრამ ამ სწავლებაში მონაწილეობის შემთხვევაში, როდესაც ამას უმალავ საზოგადოებას და არაკეთებ დივიდენდს, რომ სადაც იქნება მაღალი პოლიტიკური დონის წარმომადგენლობა, ისევე როგორც ჩვენი პარტნიორი ქვეყნების დიპლომატიური წარმომადგენლობა, ნიშნავს იმას, რომ ამ შემთხვევაში ისინი არ ანიჭებენ მაღალ პოლიტიკურ მნიშვნელობას ასე სწავლებას. მაშინ, როდესაც ყოველწლიურად ღია იყო ინფორმაცია ამ ძალიან მნიშვნელოვანი სამხედრო წვრთნის შესახებ, წელს მისი დახურვა და გასაიდუმლოება კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ივანიშვილ საშინლად ეშინია, პუტინს თვალში არ მოხვდეს მისი რაიმე აქტივობა, რომელიც არ არის ღიად ანტიდასავლური. ეს არის სინამდვილეში ამის მიზეზი და მათ შორის იმის მიზეზი, რომ ერთ-ერთი სამხედრო წვრთნა, რომელიც ასევე წარსულში ტარდებოდა ხოლმე, არამც თუ გაასაიდუმლოს, არამედ საერთოდ არ ჩაატარეს და საერთოდ გააუქმეს. ესეც ბუნებრივია კეთდება ივანიშვილის მხრიდან პუტინის საამებლად. სამხედრო წვრთნა სახელწოდებით მტკიცესული არის ამ ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი სამხედრო წვრთნა. მასში მონაწილეობას იღებს 21 ქვეყანა, ნატოს პარტნიორი და მათ შორის ნატოს წევრი, 3500-მდე ჯარისკაცი და იმიტირებულ საბრძოლო გარემოში უწევთ ჯარისკაცებს აი ამ წვრთნების გავლა. თუმცა, როგორც გითხარით, თავდაცვის სამინისტრო ამ ინფორმაციას საგულდაგულოდ მალავდა და მხოლოდ მას შემდეგ გასაჯაროდა ინფორმაცია წვრთნების გახსნის შესახებ, რაც ამასთან ამით ჩვენ დავინტერესდით. ეს 2 საათის წინ მოხდა, კადრებიც გავრცელდა, სტატიაც მას შემდეგ დაიწერა, რაც ჩვენ კითხვები დაუსვით პრესცენტრის წარმომადგენელს. ბუნებრივია უცნობია, რატომ ასაიდუმლოებდა თავდაცვის სამინისტრო ამ წვრთნებს, თუმცა ჩვენ ბუნებრივია უფრო მეტი დეტალის გარკვევას უკვე შემდეგი 9 საათიანის მთავარი გამოშვებისთვის შევეცდებით.